49 დღიანი წინასწარი პატიმრობა დასრულდა. გიორგი პაპიძე ბათუმის საქალაქო სასამართლომ 10000 ლარის ოდენობის გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. შუამდგომლობით სასამართლოს დაცვის მხარემ დაკავებულის ჯანმრთელობის უკიდურესად დამძიმების გამო მიმართა. საქმის განხილვა 7 სექტემბერს განახლდება, სადაც მხარეები მტკიცებულებებს წარმოადგენენ. გიორგი პაპიძე და კარლოს ურგულაძე 27 მაისს ლერმონტოვის და ჭავჭავაძის ქუჩების კვეთაში დააკავეს. გამოძიება ბრალდებულებს ცეცხლსასროლი იარაღის და ნარკოტიკული საშუალებების უკანონოდ შეძენა შენახვას ედავება, რაც 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბაქსაძე და სურგულაძე ბრალდებას კატეგორიულად უარყოფენ. ჩაგვიდეს 260 მე დამაკავეს. მათი თქმით, რომ მე მქონდა ბიო და ექსტაზი, რაც ჩამიდეს და ასევე ჩაუდეს ჩემს მეგობარს პაპიძეს გიორგის იარაღი. ცესასრული იარა ჩვენ ჩაულებრივად ვაგზელებ ბრძოლა ჩვენი სამართლისთვის. ძალიანად გაიზიარა მოსამართლემ ჩვენი პოზიციები გიორგი პაპიძის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და ასევე სხვა გარემოებთან დაკავშირებით, რომელიც არსებობდა მთლიანობაში საქმეში და გაათავისუფლა 10000 ლარი გირაოს სანაცვლოდ.